პიცა უნდა გააკეთონ ოღონდ ასეთ პოზაში. ვნახოთ რა გამოუვათ. ჩაადებ ფქვილში. ფქვილი სადაა? მიწია? ჩააგდე. ამოვატრიალე ახლა. დავატრიალებ ნუ ასე. დავატრიალებ? მიდი ცადე. კაი, გეყოფ, გეყოფ. რა პატარა ხელები. ხელი ცენტრი სადაა აქ? ცენტრი დადე და გეტყვი. ო, აი, აი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი, მოусწი ცოტა მარჯვნივაც აგიცდა. ეგა, ყველი აიღე, აღარ უნდა. всё? ცოტა ეხა აქეთაც მიდი. ო, ო, კაია. ბიჭო, მაგიდაზე დებ, რავი. ვახ. ფქვილი? აქ არის? კი. მოიცა, მოიცა. მიდი, მოიცა. დავაი. ვერ ვხედავ. სად უნდა დავა? მიდი და გეტყვი. სული შეაცურე. აჰა. დაატრიალე. დაატრიალე. ვატრიალე, კარგი. ცილო. მოიცა, მიდი, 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 მიდი. ეგ არის და კიდე. всё? გინდა გაჭამა ზუკა? არა. კაი, დალშე მივხვდები. მიდი. ძირ დააგდო. კაი, ეგ აღარა გვაქვს. კაია. მოაყარე. მმ, აუ დაყარა, ძმა..